შუა დღე მშვიდობის მეგობრებო, ყველას გისურვებთ ბედნიერ და წარმატებულ დღეს. გარეთ დღესაც მაგარი ამინდია, მზეა. და ცხელა. ჯერ არ გამიხედია, მაგრამ ვგრძნობ სახლში საშინელად ცხელა. დღეს დილას უნდა გამოგვერთა გათბობა, გუშინ ხო უნდა გამოგვერთო და გვავიწყდა და დღეს დილასაც დაგვავიწყდა და ეხლა მივდივართ. ჯერ მივდივარ ბენზინი უნდა ჩავასხა, მერე მივდივარ ყველი და მსგავსი რაღაცები უნდა ვიყიდო და მერე ალბათ კარფურში. ნახოთ, პროდუქტები გვაქვს მოკლედ შესაძენი. არც ჩამომიწერია სია, არაფერი. ქურთუკი უნდა წავიღო თხელი. მაგრამ მე მგონი ხალი ქურთუკი ხო იცით ის. მაგრამ რა ვიცი დამჭირდება. ნუ შემოვიცნო და თუ დამცხება ვარახდი, მაგრამ როგორ არ დამცხება, უკვე მცხელა და მერე ხო წარმოგიდგენიათ როგორ დაცხება. ესე, ეხლა წავისვამ პომადას. უი, პომადაზე შტატივი, პომადაზე მობილური მიდევს, პომადის ყუთზე. ვქნათ. ერთი წამით. იმედი არ ჩავარდებით. თმის ამაგლი ხო იცით გატეხილი რომ მაქვს, იმედი მაქვს დღეს ვიყიდი. ნახოთ კარფურში თუ იქნება. ეს. მეტი არ არის ეჭი. მოკლედ მეგობრებო, დავიძარით, წავედით, ფეხზე ჩავიცვით, ლიზუნაც მომყვება. მარტო მეზარებოდა ეს კაი გვიანია. გუშინ ხო იცით სახლი რო დავაობორკე, დღეს საქმე საერთოდ არ მქონდა და ესე ნება-ნება ავდექი. ხელშია და მოკლედ წავედით ეხლა. თან რაღაცები უნდა ჩამოვწერო გზაზე ლიზუნას ჩამოვაწერინებ მობილურში და იმის მიხედვით ვიშოპინგებთ. ხეები უკვე აყვავდა მეგობრებო. მოვედით მეგობრებო სახლში, აუ ცუდად ვიყენე. აუ ეს როგორ დავაყენო? მიდი შეხსენი. პირველი ხორცი და ყველი ვნახოთ, ეს სხვა მაღაზიაში, ეს ხორცი არ ვიცი, რაღაცა სხვა მაღაზიაში ვიყიდე. ნეკნებია და მინდა რომ დუხოვკაში შევწვავ, მორის ხორცია. აი ესეთი. ესე ნეკნის არ აქვს, ვერ ვხედავ. თარში ვიყიდე. 25 ლარის არის, 1 კილოგრამი და 24 ლარი მგონი. და ეს ვიყიდე მექსიკური კარტოფილი უნდა გავაკეთო ამ ხორცთან ერთად. ეხლა გაჩვენებთ ყველს. ეს ლიზის ყველში გადავიხადე მთლიანად 85 ლარი და 45 თეთრი. აი ესეთი ყველი, ჩეჩილი რო ქვია. ერთი ესეთი სულგუნი და მეორე ძალიან ჭყინტი სულგუნი ნახეთ როგორია. ყველი არ დამთავრებულა, ესეთი იმერულიც ვიყიდე. იმერული კი არა, აბაშის არისო. აი ნახეთ. ამ ბოლო დროს დაიწყეს ესეთების ჭამაც და კიდე ეს ყვითელი. აი ყველში სულ გადავიხადე 85 ლარი. რაღაცა. აი ეს მინდა. ღმერთო, რა სუნი აქვს? აი მე ბავშვობა გამახსენდა. ესენიც მაცივარში, ამას მაცივარში, ამას აყენო და მაგია და ნახეთ. ეხლა განახებთ რა. ეს არის ოთხი პარკი, უზარმაზარი, ძლივს მოვათრიე მეგობრებო, ჩემი ქმარი არ იყო. მარტომ გამოვიტანე ლიზუნას, ეხლა ვერ დავაჭერინებდი და მანქანა კი კარებთან ვერ მეყენა, მაგრამ უნივერსამში სხვათა შორის.. როგორ იყო იქ ერთი და მითხრა, რომ ვაიმე კვერცხი ჩაგველეწიე ნახე. კვერცხი ჩაგველეწა. შენი გამომწერი ვარ და ძალიან გამიწყებდა შენი დანახვაო. სიყვარული როგორ იყო? ესეთი პილმენი და რაღაც საყინულედე. პილმენი. კვერცხი ვიყიდე 30 ქალი. და რამდენიმე კიდე პილმენები ესეთი ზეთი ვიყიდე. კვერცხი ქვემოთ ჩადე და ამებს მერე იმებში მეჩავდები. დაკეტე საყინულე. საყინულე დაკეტე. კი არ მინდა ქოლი შევაწას. არა. ბრინჯი. ზეთი გაჩვენეთ. ეს მაწვენი იყო ქობულეთური ძალიან დასდაკლებაში ლარი და 20 ღირდა მგონი. მე შევიღე კიდე. ძალიან დასაკლებაში და ორი ეგ ვიყიდე. სულგუნის ვარენიკები შედი. ძალიან ცოტა პამიდორი ვიყიდე. კოპოლივას სიმინდი ვიყიდე. ქემეი. ეს ყველაფერი გავაკეთე. ჩემ ადრე მე მგონი სხვანაირი ქემეი იყო ერთი. მაიონეზი. ფარშია ჩადე და. კიდევ ვერმიშელი და ორი ფეფიტა ყველი. ჰერკულესი ოთხი პაჩკა მაქვს მეც იმაში შკაფში და ლიზა მაინც იყიდა ეს. ეს შენ ხო ფიქრობ რომ მსხვილი ფანტერები იყიდე? მე ეგეთი მიყვარს, თან მსხვილი ფანტერები არ მიყვარს. წვრილი გიყვარს? აქ ყველა წვრილიანია. ეს მე ეგრენი მიყვარს. ყიდე. ხო შედე? არა, ეგენი იყოს. ანი გრეჩიხა, წიწილურა. ესეთი კამპოტი, რომელიც დღეს 8 ლარი და 10 თეთლი. აირანი ჩადე, მოწანი ჩადე. არაჟანი ჩადე. მეორე აირანი. სიმინდიც მან ჩადე რატომ? ბანანი. წვენი ესეთი სანდორასი, ვაშლის. ვიყიდე ბზე. მინდი ხო რომ ვიყიდე. კიდე ერთი ხინკალი წვენი შედა. ესეთი ნიკორას საექიმო. და ცოტა სწრაფად ქენდი რომ უფრო ცოტა. აი ესეთი ზეთი ვიყიდეთ, ეს ზეთი ძალიან გემრიელია. ჩაირი ვიყიდე მეგობრებო. აი ეს ჯეკობსის დათველი ყავა ვიყიდე. და საპნები ვიყიდეთ კიდე დავის სამი წარი სხვადასხვა ფერებში. ვარჯისფერი, ცისფერი და ლურჯი. ნახეთ. და მაწვენი. არა ფასდაკლებულები. ეს გაიხომ და გადავაგდა. ხინკალი. ორი ცალი რძე, ესენი იყო ფასდაკლებაში. და ბამბის დისკები ლიზუნას. ხო. არაჟანი და მაწვენი. ეს მაწვენი არის ქობულეთური და ეს სვანური, ჰა? მოდი შედი ესე მოდი. თმისამაგრი ვერ ვიყიდე, იმიტომ რომ კარფურში არ ვიყავი და უნივერსამში თმისამაგრები არ არის, ხო? რაღაც არ შემინიშნია, თორე გამახსენდებოდა. მაგრამ გამახსენდა, რომ ერთი ცალი მაქვს, ესეთი ტომატი ვიყიდე. ელდორადო, არა კინგსტონი, არა, ყველი არ შედა. კიტრი. სალატი კიტრის. კიტრის მარინადი. ესენი იმიტომ ვიყიდე, რომ ოლივიესაც გავაკეთებ და ქათმან სალატსაც. ესეთი მაკარონი, მიყვარს აი ამ ფორმის მაკარონები და ამ ფირმის მაკარონიც ძალიან გემრიელია. წაფილო. აუ, მწვანილები არ ვიყიდეთ. მაგრამ მგონი მანდ არც იყო, ხო? მაგრამ მგონი მაქვს. სიაში კი არა იქ. კიდე ერთი მაწვენი. მოდი და ეს მაწვენები შეალაგე. მე აღარ ჩვენვა. არ ჩანხარ შენ ახლა. ესეთი.. გავიგეთ. უნდუელა? ხო. რა ქვია იმას? გაროხი. და კიდე იცით მოვიყიდე? ოთხი ქალი კარაქი, ფინლანდია. და ერთი არ ვალავს, ხო? კაი, ესენი საყინულეში შედედი. კარაქები. კარაქი. ფინლანდია. ხო. და კამში ვიყიდეთ ორი ცალი, ქართულია და მე მგონი რომ გემრიელები იქნება. მეტი ვერ ვიყიდეთ, იმიტომ რომ რომელსაც ხელი მომყიდეთ ფუყე იყო და ეგეთები არ გვიყვარს. და აი ესენი დაბლა ჩადე. და მერე გავრეცხე. პაპია ვიყიდე ერთ ცალი მთლიანი. ძალიან ცხელა მეგობრებო. ესე კი მეყვარება, მაგრამ მაინც მეც მაქვს საქმე. ფანჯარა უნდა გავაღო აი სასწრაფო წესით. აი ეს. სიგრილე კი არ შემოვა იქ. სახლზე მეტად ცხელა. ეხლა უნდა გავაკეთო მეგობრებო, კარტოფილი მექსიკურად და ისა აი ეს ნეკნები უნდა შევწვე დუხოვკაში. ვსო, მეტი არაფერი, ნუ მეტი რაღა გვინდა, ისე არც გვშია. მე არ მშია, შენ გშია დე? გზაზე ნაყინი ვჭამეთ, ლიზას არაფერი უჭამია და მოშივდებოდა, მე კრეკერები ვჭამე. და ვსო, დაგემშვიდობებით მეგობრებო. ყველას გისურვებთ ბედნიერ და წარმატებულ დღეს. აბა თქვენ იცით.